მგზავრები სანამ ახალციხეში ჩავლენ ამ დახშული ტრანსპორტით ოფსა და სიმყრალეში იმყოფებიან. ხდება შემთხვევები, როცა მგზავრი უგონოდ გამოუყვანიათ გარეთ. იმ დროს, როცა ასეთი უჰაერობა არც ისაა გამორიცხული ბევრი მგზავრთაგან იყოს დაავადებული და ასე მჭიდროდ მდგომი ერთი მეორის ჰაერს უმთქავდნენ. ბაზრობაზე რომ საქონელი გადაყავთ, ზარა ახდილია სუფთა ჰაერი ისუმთქოს. ჩვენ შემთხვევაში ამას ვინ იფიქრებს? ეს ამონარიდია იმ განცხადებიდან, რომელიც სოფელუდეს მცხოვრებლებმა სამხრეთის კარიბჭეს გამოუგზავნეს. განცხადებას ხელს 26 ადამიანი აწერს. უდესა და არალში მცხოვრები მოსახლეობა უდი ახალციხის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსების მდგომარეობაზე ჩივის. ადგილობრივები მოძველებული ტრანსპორტის ახლით ჩანაცვლებასა და გზავრობის ღირებულების გაიაფებას ითხოვენ. ორი სოფელია, დიდი სოფელი და ერთი პატარა მარშრუტკა არ არის საკმარისი და მგზავრობა უწევთ ისეთ პირობებში, რომ რა ვიცი, მეტოა მე რომ ხდება 1000 უბედურებები. კიდევ ერთი პრობლემა ის არის, რომ თანხა არ შემცირდა მგზავრობის. ძალიან ხშირად დავდივარ და მგზავრობა უდე არლის მარშრუტკას არ თქვა და მართლა ძალიან დიდი პრობლემაა, რადგან ხალხი არის ძალიან ბევრი, ხოლო მარშრუტკა არის ძალიან პატარა, ძალიან სივიწროვია. აი მართლა საშნელი წყლეტვა. საშნელი სიტუაცია, ხა მარშრუტკას იმდენად არაფერი არ უჭირს და არის მარშრუტკები, რომელიც ძალიან ბენზურად არის. საპირისპიროს ამტკიცებენ მიკროავტობუსების მძღოლები და ამბობენ, რომ უმეტესად მგზავრობა ცარიელი ავტობუსებით უწევს. ბევრი მგზავრი მარტო სადღესასწაულო დღეებშია. რაც შეეხება სისუფთავეს, მიკროავტობუსებში ამხრივ კარგი მდგომარეობაა. Ну, შეიძლება ეხლა დაუშვათ, თლათ კომფორტული მანქანა არ იყოს მომენტში, როგორც დადის თბილისიდან ბათუმზე, თბილისიდან გაროში რაღაც, მაგრამ არის ნორმალური მანქანებია, ნორმალურად ემსახურება ხალხს. არანაირი საფრთხე, კაროჩი, მე მუშაობ 24 წელიწადია უდიახალსკის გაზე მუშაობ, არანაირი საფრთხე არ ყოფილა. წლეთა ისუათია, ასეთ ისუათი შემთხვევა. ეგ თბილისის იმასაც არის მარშრუტკებში და. საწომა კი არ შემცირდა პირიქით, ეხლა უფრო მოიმატა 10 თეთრი. კიდე მოიმატა აგერ. გუშინ ჩავასხე 10 თეთრი მომატებულია. ნაწილი გაძვირებულია ყველაფერი. ყველაფერი გაძვირდა და საწავი ის გზავრობა როგორ მოიმა ის დააკლდება. უდი ახალციხის მიმართულებით შეპასა ჯეოტივისა და შეპასა ადიგენის სატრანსპორტო საწარმოს მიკროავტობუსები მოძრაობს. ორივე კომპანია სატრანსპორტო ბაზარზე წლებია არსებობს და ხაზებს სხვა მიმართულებითაც ფლობენ. ორივე კომპანიაში ამბობენ, რომ მოსახლეობის უკმაყოფილების არ ესმით. გზავრობის გაიაფება კი შეუძლებელია. ჩვენ დანიშნული ქონდა ბავდა უდესი. უდის დაროს მოწვე დანიშნული ყავდა დიდი ავტობუსი. მაგრამ მოსახლეობა არ მიიღო. ბოიკოტი გამოიცხადეს. თანამდგომა გაუწეს სკოლებს, რომლებიც მიშვებენ უდიდან. ჩვენ მანქანაში არ ჩასხდნენ. და ვატარებთ ცარიელი. ამის გამო მოხსენით, გავუქვეთ ეს ავტობუსები და გადავიყვანეთ სხვა მარშრუტზე. ტენი ლავრავი ტაქსი გადის ამ სამაშტო ავტობუსის გასვლის 5 წუთი გადრე. შეპასა ჯეოტივის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მიუხედავად ყველაფრისა გეგმავენ ახალი უფრო დიდი ტევადობის მიკროავტობუსის შეძენას და უდის მიმართულებით დანიშნას. ავტობუს ექნება საბარგულებიც. ჩვენ ვაპირებთ ახლა უდის მარშრუტზე არის ავტობუსის მიმართულებით, ვაკანის შემოყვანას, ავტობუსის შემოყვანას, რომელიც იქნება კომფორტული. არაერთხელ იმედგაცრუებულ ადგილობრივებს კომპანიის მფლობელთა დაპირების ნაკლებად ჯერათ. თუმცა გამოსავალი რომ არსებობს, ამაში დარწმუნებული არიან. სოფელუდეს აქვს პრობლემა, არც თუ ისე ძნელი მოსაგვარებელი. მხოლოდ მონდომებაა იმ ადამიანებისა, ვისაც ეს ეხება. ნათქვამია სამხრეთის კარიბჭესთვის გამოგზავნილ წერილში.